საქართველო ევროკავშირის ურთიერთობები მიმდინარე რეფორმები და რუსეთ-საქართველოს კონფლიქტის მშვიდობიანი გადაწყვეტის გზები. საქართველო ევროკავშირის თანამშრომლობის საბჭო, სადაც ეს თემები იყო განხილული, ბრიუსელში გუშინ გაიმართა. მე-14 საბჭოს როტაციის პრინციპი წელს მაია ფანჯიკიძე ხელმძღვანელობდა. ევროკავშირის დელეგაციას კი ლიტვის საგარეო საქმეთა მინისტრი. შეხვედრისას ყურადღება ვილნიუსის სამიზე დაფიქსირებულ მიღწევებსა და შემდგომ პერიოდში განსახორციელებელ ღონისძიებებზე გამახვილდა. სხდომაზე განსაკუთრებული ყურადღება აღმოსავლეთ პარტნიორების მონაწილე ქვეყნების წინააღმდეგ ბოლო დროს გაძლიერებული ზეწოლის ფაქტებს დაეთმო. Ხელი მოვაწერეთ ძალიან მნიშვნელოვან შეთანხმებას. Ეს არის საქართველოს ჩართვა ევროკავშირის პროგრამებში. Ეს გვიხსნის გზას სექტორული თანამშრომლობისკენ სხვადასხვა მიმართულებით და საქართველოსთვის ევროპაში ინტეგრაციის გზაზე გადადგმული კიდევ ერთი წარმატებული ნაბიჯია. ევროკავშირი აქტიურად მუშაობს არამხოლოდ საქართველოსთან, არამედ თვითონ ქვეყნის წევრ ქვეყნებს შორის მიმდინარეობს მუშაობა იმაზე, თუ რა შეიძლება დაუპირისპიროს შესაძლო ზეწოლებს ევროკავშირმა კონკრეტული დახმარების ფორმით და მხარდაჭერის ფორმით და არა მხოლოდ განცხადებების შემოფარგლით.